გაკვეთილს ვატარებ, ეს დეგენერატი იყო, ვინ იყო? არა, ამათგან არ იყო, ერთი დეგენერატი ადგა და მასწავლებელო ორჯერ ოთხი რამდენიაო? სამი მეთქი ვეუბნები. დააჯდე, გადაილაპარაკა რაღაცა, აუტყდა ციცილი. ეს ჩავყლაპე, კაი, არაფერი. ამის მერე იყო და ეს დეგენერატი, ეს ნახე რაც სუქანი. ეს დეგენერატი ადგა და მასწავლებელო 20 წელია ჩორნიდები გადამითარგმნეო. ეს გადამითარგმნე, გადაუთარგმნე. რა იყო, მან არ ვიცი 25 შავი დევი მეთქი, რა დავთავე. ამ დეგენერატ მამა. რა იყო, მან სასაცილო არის დააჩხდე კიდე გადაულაპარაკეს რაღაცა ატეხეს ციცილი ამ დეგენერატ მამამ. მერე იყო ვიღაცა ადგა, ვინ იყო? ხო, ვიღაცა ის დებილი კიდე კუჭუხიძე როა, ვით კუჭუხიძე. ადგა და მოიცა რა თქვა, ისა კაპიტანი ტახმაგიდო თუ გაქვს ფილმი განახული. არ მაქვს მეთქი, შვილო, ნანახი მეთქი, რა არის მეთქი? კასეტაზე მაქვს, გინდაო ნახო? კი, ნახავ მეთქი. დაასწა კიდე გადაულაპარაკეს ატეხეს ციცილი. და ეს დებილი ეს ოროსანი, ოროსანი, ამას მეტი ჭკუა რო არა აქვს და ვერაფერი რო ვეღარ მოიფიქრე, ადგა და მასწავლებელო თქვენი დედა ეს დებილი.